ჩანისა ვიყავი აქამდე არ მიყვარს ამ რაღაცაზე შენიშვნების მიცემა და ეგეთ რაღაც ჩუმა. რამდენჯერ ხან უნდა იყო ჩუმა. დავადიდებ ჩემი ტოლებით, რა თქმა უნდა. გაფეხი და წავიდა ერთადერთი გოგო ვიყავი მე სოფელში. და ნაუტარელი სიტუაცია ყოველდღე და იგივე. თბილისში რომ ჩამოვედი აქ მეგონა რომ დავიწყებდი სამსახურს ჩემი ფული მექნებოდა და რავი სხვა არაფერზე არ ვინერვიულებდი, მაგრამ აქ დამხტასო სხვა სიტუაცია, რაც მეგონა ანუ რასაც ვიღებდი ხელფასის ვაფშე არაფერში არ მყოფნი და საერთოდ და მე მივხვდი რომ ანუ თუ ძალიან მაღალ ხელფასზე სამსახური არ აქვს აქ ანუ ვერ ირჩენ თავს. თან ისე ანუ მე ვცხოვრობ სოფელში და ქალაქში რომ მუშაობა დაიწყო, უნდა გაწყობდეს ტრანსპორტი კიდევ ანუ ძალიან საათებზე დადიანდეს ანუ 7 საათის მერე უკვე აღარ დადის ჩემსკენ და ამისნით ვერ ვიწყებდი იქ სამსახურს და წამოვედი აქეთ. მე მუშაობ. აქ ცხოვრობ ფონიჭალაში. გზა თითქმის შორია, მაგრამ მაინც მუშაობა რომ მინდა და მაგიტო დავდივარ. და ძალიან გვიან შევდივარ 12-ის ნახევარზე, შევდივარ სახლში. ანუ რაც არსია მონეთ ჩემებს, ასე გვიან რომ შევდივარ, იმიტომ რომ შეიძლება მთელ სადარბაზოში მხოლოდ მე შევდივარ ესე გვიან და ანუ მეზობლები კიდე რავი რას არ ამბობენ ამ ბოლო თვეებით თუ ვისჯერებთ ჩემს მთელ დროს კარგავს სამსახურში, იმიტომ რომ სახლშიც ვეღარ მიხედებიან რომ მივდივარ ეგრევე წვები ვიძინებ. მუშაობ დილის 9 საათიდან საღამოს 9 საათამდე წესით ესე უნდა მუშაობდეთ, მაგრამ ესე არ მუშაობ. ელემენტარულ ცოტა დაბრუნებებზე ანუ ძალიან დიდ ამბავს წევენ და როცა 9 საათს გადაცდება და 10:30-მდე თითქმის 10 საათამდე ციქვათიმაზე ხმას არ იღებენ. წესი მათი აზრით იქ უნდა ვიყოთ. ზედმეტი საათებისთვის ფულს არ გვეხდიან, რა თქმა უნდა, რაც გვეკუთვნის იმისასაც არ გვეხდიან იმდენს, რამდენიც გვეკუთვნის. პირიქით აქეთ გვეუბნებიან, რომ თქვენ ამის ღირსიც არ ახართ, რასაც ღებულობთო. რა თქმა უნდა, მენეჯერი გვეუბნება ამას. თავიდან რომ მივედი გასაუბრებაზე, მაშინ მითხრეს დამერიცხებოდა ანუ ყოველ თვე 277 ლარი, 3 თვის მერე იქნებოდა მომატებული 50 ლარით. კი მერიცხებოდა 276 ლარი სულ. 3 თვის მერე უნდა დამრიცხოდა მომატებული, მაგრამ მენეჯერს რა უთხარი არ დამერიცხა, მეთქი გაუკვირდა 3 თვე აქ მუშაობ და არ იცოდა არაფერი. თუ რამდენი ხან მუშაობდი, შემდეგ მითხრა რომ გავარკვევ ყველაფერს და დაგერიცხებაო. მომდევნო თვეში დამერიცხა 301 ლარი ზუსტად და მითხრა რომ მაიკის ფული მოგაკლდებოდაო, მაიკის ანუ დანაკლისებიც იქნებოდაო. მომდევნო თვეში ციძახოდნენ რომ ანუ მაიკის ფული ჩამოგეჭრაო და ანუ ზუსტად ვერ გავიგე რომელ თვეში ჩამომეჭრა მაიკის ფული და რომელ თვეში არა და რომელ თვეში ავიღე მომატებული და რომელში არა, ეგეც ვერ გავიგე ზუსტად. რაში რა გვაკვდება, ზუსტად არაფერი არ ვიცი, იძახიან უბრალოდ რომ ანუ ჩამოგეჭრათ დანაკლისების გამო. ჩემი შემოსავალი მხოლოდ ანუ ჩემ თავს ვახმარი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა შემოსავალი მაქვს. დახარჯვით თითქმის ვერაფერში ვერ ვხარჯავ. სულ გზის ფულს ვინახავ, საჭმლის ფულს ვინახავ, რომ მქონდეს მუდმივად და სესხება არ დამჭირდეს. სამუშაო და ეს ფული მყოფნის მხოლოდ არსებობისთვის, მეტი არაფრისთვის. მქონია მომენტები, როდესაც არ მქონია ფული თვიდან თვემდე ვერ მიმყოფინებია და მისესხებია თანამშრომლებისთვის. მგონი იმდენიც, რომ ბოლოს დავიწყებია ვიდან რა ვისესხე. თუ გვაქვს ყველას ვეხმარებით. ახლოს ვართ ერთმანეთთან. ამ ამბის შემდეგ მე და გვანცასაც შეგვემთხვა
კასო ანუ დილაუთენია ეგრევე დაგვადგა მონიტორინგის სამსახური წასვლას ვაპირებდით სახლში როდესაც მოგვაბრუნეს და აგვიყვანეს კაბინეტში ანუ ცაცალკე შეგვიყვანეს პირველი გვანცა შეიყვანა მე მითხრეს რომ გარეთ დავლოდებოდი დაბლა როდესაც ზემოთავედი გავიგონე როდესაც უყვირო და ის კაცი გვანცას ხმამაღლა ელაპარაკებოდა თუ რას ელაპარაკებოდა მე არ მესმოდა რომ შევედი შემიყვანეს გვანცა უკვე ნამტირალი თვალებით იყო ჩემთვის იმდენი არაფერი უთქვამთ რაც გვანცას უთხრეს შემდეგ ხელმოწანო დაგვაწერინეს ახსნა განმარტება ისიც გვიკარნახა თავისი პირით ჩვენი სიტყვები არ ყოფილა იყო მისი სიტყვები რაზეც ხელი მოგვაწერინა თუ როდესაც ხელი მოვაწერე ესე მითხრა ძალიან ანუ მეცნობა შენი ხელმოწერაო თუ ხელმოწერა საიდანაც ეცნობა უკვე ცნობილია ანუ ჩვენი წერილიდან ეცნობოდა ეს ხელმოწერა მოსათხოვების სამსახურის უფროსმა მუხრანმა ბატონმა მუხრანმა როდესაც გარეთ გავდიოდით გვითხრა თუ მივდიოდით მეტროსკენ გაგვიყოლებდა გვანცა მოთხრა რომ ახლოს ცხოვრობდა და ვერ წაყვებოდა თავისთავად სხვა გზა არ მქონდა იმიტომ რომ მე იქვე არ ვცხოვრობდი და გავყევი მე თუ როდესაც ჩამიჯინა დამიწყო ლაპარაკი ესეთ ადამიანებთან როგორ დაიჭირეთ საქმეო კი მიყვარს ახალგაზრდები მაგრამ ესეთი უზრდელი ახალგაზრდები არ მიყვარსო ზოგი წამომიწვა იქო ზოგი რას აკეთებდა და ზოგი რასო შემდეგ გამახვილა კიდევ ყურადღება მუხრანზე ჩვენს თანამშრომელზე როდესაც თქვა რომ თქვენ ვერ შეიძლება ვერ დაინახოთ მაგრამ მე როდესაც ვნახავ ფოტოს გადავიღებ თუ როგორი მაგარი მანქანითიული საქმეჭიო ან რამდენს იღებენო ამ საქმეშიო ან რით დადიანო ესეთ რაღაცებს მეუბნებოდა იმ მიზნით რომ თქვენ ჩამოგშორებოდით და ცუდი მეფიქრა თქვენზე თან ამ წერილის დაწერის შემდეგ იყო უკვე მუქა რაც მგლის ბილეთით გაგიშვებთ ამ წერილითო და ვეღარსად ვეღარ დაიწყებთ მუშაობასო თავისი ჯიბეებისთვის აკეთებენ ყველაფერს ჩვენზე კიდევ არავინ არ ზრუნავს და არავინ არ ფიქრობს ეჩერებიც რა მარტო არიან მეცოდებიან ani vat მავიცოდენ ახლა მე როგორც შრომ არ ვიცი ყოიდან ხო შეიძლება და ჩემი სადაც რომ ჩავდივარ ხოლმე სულ მეფერება და მე და რომ ვეუბნები ესა შრომობ და ესე ხელსაც არაფერზე არ მაკიდებიოდნენ ძიმეზე იქ რო ვიყავი ხოლმე და კიდევ ძიმე კიდევ სულ კარტოფილი ან ლობიანი აი ხელში მაგამოსული უკვე და სხვა საჭმელები კიდე ესეთი წონის არის რომ ესე ამდენი წონის რომელიც 3 ლარი 4 ლარი ბევრჯერ ამიწონია და რომ მოსულა 2 ლარზე მეტი ასე ამხო და ჩამიყრია ესე უკან ძალიან არ მინდოდა სამსახურიდან წამოსვლა და სამსახურის დაკარგვა მაგრამ რავი თუ რამე გამოსწორდება იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება და გამოსწორდება ამ სიტუაციების და ჩვენი მონდომების გამო ვეცდები რომ ან დავბრუნდე ან სხვა ქსელში ვიპოვო იგივე სამსახური თქვენთან იმის გამო მოვედით რომ ანუ აუტანელი იყო უკვე ესეთი სიტუაცია ჩვენ ფილიალში მომუშავეებს მინდა ვთხოვო როგორც დაგვიდგენ იმიტომ რომ ყველაფერი გამოსწორდეს და ყველაფერი კარგად იყოს დარწმუნებული ვარ ბევრს ენდომება კარგ სიტუაციაში მუშაობა კარგი ანაზღაურებით და ყველას მოვუწოდებ რომ ხარში დაგვიდგენ და გვერდში იმიტომ რომ ჩვენ ამბელად მოვიგებთ ამ ბრძოლას იმიტომ რომ მართლები ვართ ჩვენ ყველაფერში